უმწვავესი შეფასებები ევროპარლამენტში ბრიუსელი ბიძინა ივანიშვილს და მის რეჟიმს ბოლო გაფრთხილებას აძლევს. უბედური შემთხვევა რუსთავში გაზით ინტოქსიკაციის გამო მამა-შვილი დაიღუპა. საღამო მშვიდობისა, ეს არის მთავარი 6 საათზე, მე თამარ ბაღაშვილი ვარ. უმწვავესი შეფასებები ევროპარლამენტში ვაშინგტონის შემდეგ ბრიუსელი ბიძინა ივანიშვილს და მის რეჟიმს ბოლო გაფრთხილებას აძლევს. ოპოზიციის დამოუკიდებელი მედიის, არასამთავრობო სექტორის და სამოქალაქო აქტივისტების დევნის გამო მმართველი პარტია ევროპელი დეპუტატების მწვავე კრიტიკის ობიექტია. დარჩა თუ არა ვინმე ოპოზიციიდან, ვინც არ დაუბარებიათ პროკურატურაში. სად არის დაპირებული დიალოგის საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით? რატომ კარგავს ევროპის ნდობას საქართველოს ხელისუფლება და ტერმინი პოლიტპატიმრები? ამ კონტექსტში ევროპარლამენტარები ასახელებენ კონკრეტულ გვარებს, მათ შორის ოპოზიციის ლიდერს გიგა ბოკერიას და მთავარი არხის დამფუძნებელს ნიკა გვარამიას. უმწვავესი განცხადებები ბრიუსელში სულ ცოტა ხნის წინ გაკეთდა და ის მიშა სესიაშვილმა მოისმინა. ახლა ის დეტალებით პირდაპირ ეთერში გვიერთდება. Ერთად შეიძლება ითქვას, რომ დღეს ქართულ ოცნებას ევროპაში უმძიმესი დღე ჰქონდა. ევროპარლამენტარები სვამდნენ ძალიან მწვავე შეკითხვებს და ამ შეკითხვების დიდი ნაწილი შეეხებოდა სწორედ ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ რეპრესიებს და პოლიტიკურ პატიმრებს, რომლებიც ახლა ივანიშვილის ხელისუფლებას ქვეყანაში ჰყავს. შეკითხვები დაისვა ასევე მთავარი არხის გენერალური დირექტორის ნიკა გვარამიას საქმეზე, ასევე გაიჟღერა კონკრეტული ოპოზიციური ლიდერების გვარებმაც და დღეს ქართული ოცნების წარმომადგენლებს, რომლებიც ესწრებოდნენ ამ საგარეო კომიტეტის მოსმენას ევროპარლამენტში, პირდაპირ კითხეს, დარჩა თუ არა რომელიმე ოპოზიციური ლიდერი, რომელიც ბოლო თვეების განმავლობაში არ დაუბარებიათ მთავარ საგამოძიებო უწყებაში და რომლის წინააღმდეგაც არ აღუძრავთ საქმე, სისხლის სამართლის საქმე გამოგონილი ბრალდებებით. დღეს ყველაზე მწვავე შეკითხვები შეიძლება ითქვას, რომ სწორედ პოლიტიკურ რეპრესიებთან დაკავშირებით ისმოდა და ევროპარლამენტარები თავის შეფასებებში და რეპლიკებში არ ერიდებოდნენ კომენტარებს და სიტყვათა შეთანხმებას პოლიტიკური პატიმარი. ისინი ძალიან ხშირად იყენებდნენ ამ ტერმინებს და პირდაპირ ეკითხებოდნენ ქართული ოცნების წარმომადგენლებს, იზიარებენ თუ არა ეს პოლიტპატიმრები იმ განცხადებას, რომლებიც როდესაც ივანიშვილის გუნდი ამტკიცებს, რომ ის ევროპასთან ყველაზე უფრო ახლოსაა ვიდრე ოდესმე. ჩემი კითხვა ეხება უცნაურ დამთხოვას დროში ოპოზიციის ლიდერების წინააღმდეგ დაწყებულ გამოძიებასთან დაკავშირებით. მაშინ, როდესაც თქვენ გაქვთ კრიზისი, მელიას, ბოკერიას და სხვა პოლიტიკური ლიდერების მიმართ სხვადასხვა ოპოზიციური პარტიებიდან იწყება გამოძიება და უყენებთ მათ ბრალს პროკურატურაში. ჩემი მეორე შეკითხვა კი ეხება პრესას, რადგან ვიცით, რომ თქვენ გქონდათ რუსთავიორის ეპიზოდიდან მფლობელებს საერთოდ თავიანთი ქონება. და ამ დროს, როდესაც ნიკა გვარამია მართავდა ამ კამპანიას, დაანონსა, რომ დაარსებდა ახალ არხს. მაშინვე დაიწყო გამოძიება მის წინააღმდეგაც. რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს სერიოზული კითხვები თუ რატომ იწყება გამოძიება მაშინ, როდესაც თქვენ გიჩნდებათ პოლიტიკური პრობლემები. უკრაინა აწარმოებს ომს საკუთარ ტერიტორიაზე, მაგრამ დაჟინებით აგრძელებს დემოკრატიული რეფორმების კურსს. მეორეს მხრივ, თქვენ ვერ შეასრულეთ მარტივი დაპირება გადასულიყავით პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე და ეს არ მეტყველებს დადებითად საქართველოს დემოკრატიაზე. ქართული ოცნების თავმჯდომარემ საჯაროდ განაცხადა, რომ არაერთ ოპოზიციურ ლიდერს მოუწევს ციხეში დიდი ხნით წასვლა. ეს არის ის, რასაც ჩვენ ვერ მივიღებთ. სიმბოლურია ისიც, რომ ევროპული საქართველოს ლიდერის გიგა ბოკერიას წინააღმდეგ აღძრული საქმის გაცოცხლება 5 წლიანი დუმილის შემდეგ მოხდა. შევხვდი ხელისუფლების მხარდამჭერებსაც, არასამთავრობო ორგანიზაციებსაც და საპროტესტო აქციების მონაწილეებსაც, რომლებსაც ამბობთ, რომ პარლამენტის შენობის ბლოკირებას ახდენდნენ. მე რაც ვნახე განთქმული რკინის კედლით თავად პარლამენტი ახდენდა თავის ბლოკირებას, მაგრამ მე სხვა რამ მინდა გკითხოთ. როცა ამბობთ, რომ ახლა ყველაზე უფრო ახლოს ხართ ევროპასთან ვიდრე ოდესმე, გაიზიარებენ ამ მოსაზრებას პოლიტპატიმრები, რომლებიც ციხეში ზიან. მოსკოვის იდეოლოგის პარლამენტში შეშვება იყო ის მიზეზი, რამაც ზვავის ეფექტით გამოიწვია ხალხის რისხვა და საპროტესტო გამოსვლები. რაც მეტი პატიმარი გეყოლებათ ამ მოვლენების შემდეგ, მით უფრო თავდაჯერებული გახდება რუსეთი თქვენთან მიმართებაში. თქვენ ყავთ ბევრი მეგობარი ევროპარლამენტში, არა რომელიმე კონკრეტული პარტიის, არამედ საქართველოს მეგობრები. შეშფოთება კლავი არსებობს, თუ მართველი გუნდი არ ჩააბარებს დემოკრატიის ტესტს. წუხვა რომ ამაზე მიწევს საუბარი, მაგრამ ჩემთვის მძიმე მოსასმენია, როდესაც მართველი გუნდის წარმომადგენლები ლაპარაკობენ და ჩივიან ცუდი ოპოზიციის შესახებ. როდესაც ჩვენ ხედავთ ოპოზიციაზე, არასამთავრობო სექტორზე, მედიაზე და აქტივისტებზე თავდასხმას, ეს თქვენ საქართველოს არ გეხმარებათ ევროპარლამენტში იპოვეთ მეტი
მეგობრები, ვისაც დააჯერებთ თქვენს ევროპულ მიმართულებაში. ეს მინდოდა მეთქვა და გამეზიარებინეთ ჩემი მოსაზრებები ქართული ოცნების წევრებისთვის, მათ შორის თქვენი ლიდერი ივანიშვილისთვისაც. ბუნებრივია საუბარი ევროპარლამენტში შეეხო ასევე საქართველოში შექმნილ პოლიტიკურ კრიზისსაც და იმ ვითარებას, რომელშიც ქვეყანა ბოლო თვეების განმავლობაში აღმოჩნდა. დღეს პირდაპირ უთხრეს ევროპარლამენტარებმა ხელისუფლების წარმომადგენლებს, ივანიშვილის ხელისუფლების წარმომადგენლებს, რომ თუ გუნდი ვერ მოახერხებს დაპირების შესრულებას და ქვეყანას ვერ გადაიყვანს პროპორციულ სისტემაზე, ევროპა და ცივილიზებული სამყარო ამას აღიქვავს როგორც უკან გადადგმულ ნაბიჯს დემოკრატიული თვალსაზრისით და დღეს ევროპარლამენტარებმა პირდაპირ თქვეს, რომ თუ კი ეს ვერ დაინახეს, მაშინ ღიად შეიტანენ ეჭვს უკვე შემდგომი არჩევნების სამართლიანობაში და მის შედეგებში. უნდა ითქვას, რომ ევროპარლამენტარებისთვის ნაკლებად დამაჯერებელი აღმოჩნდა ქართული ოცნების მიერ შემოთავაზებული ვერსია, რომ ეს იყო ერთგვარი შიდა უთანხმოება და სწორედ ამის გამო ვერ მოხერხდა პროპორციულ სისტემაზე გადასვლა და დღეს ევროპის პოლიტიკურ ცენტრში პირდაპირ კითხეს ივანიშვილის გუნდის წარმომადგენლებს თვითონ ჯეროდათ თუ არა ამ ზღაპრის და თვითონ იზიარებდნენ თუ არა ამ პოზიციას და როგორც ჩანს ევროპარლამენტარებს ღიად ეჭვი შეაქვთ ქართული ოცნების მიერ ოფიციალურად გაჟღერებულ ვერსიაში. თქვენი პარტიის ლიდერები დამპირდნენ, რომ დიალოგის შედეგამდე მივიდოდა და რომ შემდეგი არჩევნებში ინტეგრირებული იქნებოდა პროპორციული კენჭისყრის პრინციპები. მე ამ შედეგს ისე ველოდები, რადგან ამ შედეგების გარეშე საერთაშორისო თანამეგობრობის ნდობა თქვენი არჩევნების მიმართ იქნება უკიდურესად დაბალი და ბოლოს შეგიძლიათ დამისახელოთ ის ოპოზიციური ლიდერები, რომლებიც ბოლო დროის განმავლობაში არ დაიბარეს მთავარი პროკურორის ოფისში. ყოველთვის ექნება საქართველოს ევროინტეგრაციას და ორიენტაციას უყევი მხარდაჭერა, მაგრამ ეს უნდა იყოს თქვენს მიერ დაპირებების შესრულებასთან ერთად. თქვენ ცდილობთ საარჩევნო სისტემის ჩაგდება მოგვასაღოთ პარტიაში დემოკრატიის მაღალი ხარისხის არსებობად, მაგრამ პარტია დატოვა რამდენიმე წევრმა. გულახდილად გითხარით, ამბობდა თუ არა ივანიშვილი შევცვალოთ კანონი, კულისებს მიღმა კი მის ჩაგდებას უწევდა ორგანიზებას და აშკარაა, რომ ძალაუფლებაში დარჩენის მიზნით. თუ თქვენ ევროპელი ხართ, აღიარეთ, იყო თუ არა ასე. ადამიანის უფლებების დაცვის მხრივ ვითარება საქართველოში ორივე ოკუპირებულ ტერიტორიაზე გაუარესებულია. ადამიანები იხოცებიან უბრალოდ იმის გამო, რომ არ ეძლებათ საშუალება გადავიდნენ თბილისის მიერ კონტროლირებულ ტერიტორიაზე და ვერ იღებენ სათანადო სამედიცინო დახმარებას. ჩვენ ყველა მივესალმებით ექიმ ვაჟა გაფრინდაშვილის გათავისუფლებას, მაგრამ არ უნდა დაგვავიწყდეს ის ათობით მოქალაქე, რომლებიც ტყვეობაში ცხოვრობენ, რომლებსაც იტაცებენ და აჯარებებენ მხოლოდ იმის გამო, რომ ადმინისტრაციულ საზღვართან ცხოვრობენ. ასევე ყურადღება უნდა მივაქციოთ აფხაზეთში შექმნილ პოლიტიკურ ვითარებას, სადაც ვითარება კლავაც არასტაბილური რჩება. დღეს შეიძლება ითქვას, რომ დღეს ქართული ოცნების წარმომადგენლები, რომლებიც ესწრებოდნენ ამ მოსმენას, თავის მართლების რეჟიმში იყვნენ და ყველაფერს ცუდ ოპოზიციას აბრალებდნენ და ამბობდნენ, რომ ეს და რომ ევროპარლამენტარები შეცდომაში არიან შეყვანილები. მოსმენა კი ევროპარლამენტში გაიმართა საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის სხდომაზე, სადაც საუბარი შეეხო აღმოსავლეთის პარტნიორობის განვითარებას და მათ შორის ყველაზე უფრო მწვავე ნაწილი აღმოჩნდა ის ნაწილი, სადაც დეპუტატები საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლებს ხვდებოდნენ. მადლობა. ბრიუსელში გაკეთებული უმწვავესი შეფასებები მიშა სესიაშვილმა გაგვაცნო პირდაპირ ეთერში და სწორედ ამ განცხადებებს ამ წუთებში საგანგებო ბრიფინგით ეხმაურება ნაციონალური მოძრაობის ლიდერი გრიგოლ ვაშაძის ბრიფინგს პირდაპირ ეთერში ვრთავთ. დღევანდელ ჩვენ ლაივს და ჩართვას ძალიან სამწუხარო მიზეზი აქვს. და ამაზე სრულ პოლიტიკურ და მორალურ პასუხისმგებლობას აგებენ ის ხალხი, ვინც თავის თავს ქართულ ოცნებას და ქართული ოცნების ხელისუფლებას ეძახის. მათ ეყოთ ბრჭყალებში გამბედაობა, ჩასულიყვნენ ევროპის კავშირის უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში და ევროპარლამენტში დაეწყოთ საუბარი იმ გასაოცარ დემოკრატიაზე, რომელიც მათ საქართველოში ვითომს დაააშენეს. არ ჩამოვთვლი ყველა ევროდეპუტატს, თუმცა გავშიფრეთ ეს სტრიმი, არ ჩამოვთვლი ყველა ევროდეპუტატს, რომელმაც უმკაცრესი, უმძაფრესი შეფასება მისცა ეგრეთ წოდებული ქართული ოცნების ხელისუფლებას, არ მოვიყვანთ ციტატებს დროის სიმცირის გამო, მაგრამ მინდა აღვნიშნო, რომ არ დარჩენილა ფრაქცია, საიდანაც არ გამოსულა წარმომადგენელი და არ გაეხსენებინათ ამ კორუფციული დაჯგუფებისთვის არ გაეხსენებინათ. გავრილოვის ღამე
საქართველოს მოქალაქის მოტყუება, რაც შეეხება პროპორციული სისტემით ჩატარებულ არჩევნებს, კორუფცია, პოლიტიკური ლიდერების სასამართლო პროცესები და მათი პროკურატურაში ტარება, ის დაპირებები, რომელიც რეფორმებზე იყო და არ განხორციელებულა და მაგალითად მოუყვანეს ომში მყოფი უკრაინა, რომელიც საქართველოს ასწრებს პოლიტიკური რეფორმების გატარების სისწრაფით. არ ყოფილა შემთხვევა, რომ რომელიმე ევროდეპუტატი არ გამოსულიყო და არ ეკითხათ, არ დაემთავრებინა თავისი გამოსვლა ამ სიტყვებით. როგორ ბედავთ, არ ვთქვიათ, როგორ ბედავთ, როგორი ევროპელები ხართ თქვენ და რა ევროპული დემოკრატია არის ის სისტემა, რომელიც თქვენ ქვეყანაში გაქვთ. მინდა გავახსენო საქართველოს მოქალაქეებს, რომ საპრეზიდენტო კამპანიის შემდეგ მთლიანად ოპოზიცია და განსაკუთრებით ერთიანი ნაციონალური მოძრაობა გაერთიანებულ ოპოზიციასთან ერთად აფრთხილებდა ხელისუფლებას. თქვენ გადალახეთ წითელი ხაზი. საქართველოს მოქალაქის და ჩვენი მოკავშირეების მოთმინების ფიალა არის ამოწურული, ამიტომ მოემზადეთ იმისათვის, რომ ეს დღევანდელი განკითხვის დღეც კი, რომელიც ევროპარლამენტარებმა მოგიწყვეს, ეს მხოლოდ დასაწყისი არის. მოემზადეთ გაცილებით უარესი შედეგებისთვის გაზაფხულზე. დიდი მადლობა. მაშასე ეს იყო გრიგოლ ვაშაძის ბრიფინგი ბრიუსელში გაკეთებულ უმწვავე შეფასებებთან დაკავშირებით და ის სრულ პასუხისმგებლობას ამგვარ შეფასებებზე აკისრებს ბიძინა ივანიშვილს და ქართული ოცნების ხელისუფლებას და კიდევ რა განცხადებები კეთდება თბილისში ევროპარლამენტში გაკეთებული უმწვავესი შეფასებების გამო ახლა რუსუდან ჯაბანიშვილი გვერდდება პირდაპირ ეთერში. რამდენიმე წუთის წინ ჩვენ ვესაუბრეთ ოპოზიციის წარმომადგენლებს. ოპოზიციაში ამბობენ, რომ ევროპარლამენტარების მიერ დღეს გაკეთებული ძალიან ღია და უმწვავესი განცხადებები ფაქტობრივად იმის დადასტურებაა, რომ საქართველო აცდა დემოკრატიული განვითარების გზას და რომ პასუხისმგებლობა იმ განცხადებებზე და რეაქციაზე ეკისრება ხელისუფლებას. ოპოზიციაში ამბობენ, რომ ეს განცხადებები არის ნათელი დადასტურება იმისა, რომ თუ 2020 წლის არჩევნების გაყალბება შეეცდება ხელისუფლება ან შეცვლის არადემოკრატიულ კურსს, შედეგი იქნება გაცილებით სერიოზული. ევროპულ საქართველოში დღეს საგანგებო ბრიფინგიც ჰქონდათ ამ თემასთან დაკავშირებით. მათი პრეტენზიები ხელისუფლების არასწორ ქმედებებთან ერთად უკავშირდებოდა იმასაც, რომ საქართველოს დელეგაციის წარმომადგენლები, რომლებიც იმყოფებიან ბრიუსელში, მათ არ გააკეთეს საკმარისი განცხადებები ევროპელ კოლეგებთან მიმართებაში იმისთვის, რომ მათგან მიიღოთ ადეკვატური ნაბიჯების გადადგმის დაპირება. ოპოზიციაში ამბობენ, რომ ხელისუფლებას უნდა მოეთხოვა კონკრეტული პუნქტები, თუ რას ითხოვს საქართველო ევროპისგან იმისთვის, რომ უფრო მეტად დაცული იყოს რუსული აგრესიისგან და უფრო მეტად მოხდეს დემოკრატიის გამტკიცება ქვეყანაში. არც ქაბატონ ციხელაშვილს და არც ბატონ კუჭავას არ მოუთხოვიათ ადამიანის უფლება და დარღვევების ოკუპირებულ ტერიტორიებზე ევროკავშირის მიერ რუსეთზე უკვე დაწესებულ სანქციებში შეტანა. არც ერთ მათგანს არც კი უხსენებია 82-ია ტატონაშვილის სია და არც ერთ მათგანს არ უხსენებია ევროპარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარის დევიდ მაკალისტერის ინიციატივა, რომელიც მათ გვერდზე იჯდა საერთოდ, რომ 2008 წლის ცეცხლის შეწყვეტის შესახებ ხელშეკრულება ევროკავშირის შუამდგომლობით მიღწეული, რომ ამ ხელშეკრულების შესრულების მოთხოვნა, ესე იგი რუსეთის ჯარების გაყვანის მოთხოვნა, შევიდეს ევროკავშირის მიერ რუსეთზე უკვე დაწესებულ სანქციებში. გია ვოლსკი ვერ იტყვის, რომ სათანადო მესიჯები არ მისდით ევროპარლამენტარებს ან ჩვენ უცხოელ პარტნიორებს. ვერ იტყვის ამას, იმიტომ რომ მათი კომიტეტების ახალი თავმჯდომარეები, მინისტრები იყვნენ გაგზავნილი იმისათვის, რომ ობიექტური ინფორმაცია მიეწოდებინათ ევროპელებისთვის. ყველამ ძალიან კარგად იცის, რომ არც ერთ ხელისუფლებას ევროპაში იციან ძალიან კარგად განსაკუთრებით, რომ არც ერთ ხელისუფლებას არ უნდა ეპატიოს მოქალაქეების მოტყუება, დანაპირების არ შესრულება და ისინი სათანადო შეფასებებსაც აკეთებენ ქართული ოცნების მისამართით. ეს არის ქართველი ხალხის მხარდაჭერა და ქართული ოცნებისთვის ძალიან დიდი გაფრთხილების მიცემა 2020 წლის არჩევნების წინ, რომ მან არ გაბედოს ხელისუფლების მითვისებისთვის ბრძოლა.
ოპოზიციაში თქვენ ისიც რომ ევროპარლამენტარების დღევანდელი განცხადებების შემდეგ ქართული ოცნების ხელისუფლებას გამოეცალა ის მთავარი არგუმენტი, რომლითაც ყოველთვის იმართლებდნენ თავს და ამბობდნენ, რომ ევროპელ პარტნიორებს და საერთაშორისო პარტნიორებს არ ჰქონდათ საკმარისი და შესაბამისი ინფორმაცია საქართველოში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით. ამ განცხადებების მიუხედავად, როგორც ჩანს, ქართული ოცნება მაინც არაპირებს კურსს გადაუხიოს და იგივე არგუმენტებით აპირებს სწორედ თავის მართლებას. გიავოლსკი, ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი, ამბობს, რომ ის განცხადებები, რომელიც გაკეთდა ევროპარლამენტარების მხრიდან, არ შეესაბამება რეალობას და რომ ზეწოლაზე, მედიაზე ან პოლიტიკურ ოპონენტებზე რაიმე ფორმით არადემოკრატიული ნაბიჯების გადადგმაზე ხელისუფლების მხრიდან მათ მიერ გაკეთებული განცხადებები არასწორია. თუ იმას თვლიან, რომ ხანდახან პასუხს არ ვაძლევ კონკრეტულ ტელევიზიას, მე არ მგონია, რომ ეს ზეწოლას წარმოადგენს და ისე თავისუფლების მაჩვენებელი საქართველ მედიას გაცილებით უფრო მაღალი აქვს, ვიდრე ძალიან ბევრ ქვეყანას, რომელზეც ითქმება, რომ დემოკრატია რეგიონში კიდევ მოწინავე პოზიციიდან არასდროს ჩამოსულა. ოპოზიციური პარტიის წევრი შეიძლება იყოს, მაგრამ ხელში შეიძლება დიდი ხელჯოხი გეჭიროს და პარლამენტში შემოარნას მამობდა. ეს ორი სხვადასხვა თემაა. მართული გუნდის განცხადებების მიუხედავად და იმის მიუხედავად, რომ ქართული ოცნების დეპუტატები არ აღიარებენ ქვეყანაში არსებულ პრობლემებს, ფაქტია, რომ სულ უფრო გახშირდა საერთაშორისო თანამეგობრობის მხრიდან გაკეთებული მწვავე განცხადებები ქვეყანაში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით და თუ ვიმსჯელებთ ქართული ოცნების ხელისუფლების მიერ გაკეთებული განცხადებებიდან გამომდინარე, ალბათ ნაკლებად სავარაუდოა, რომ მათ მოახდინონ რეაგირება იმ განცხადებებზე და იმ მესიჯებზე, რომელიც სულ უფრო ხშირად მოდის საერთაშორისო პარტნიორებისგან. პოლიტიკური შეფასებებით რუსუდან ჯაბანიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში და დღის კიდევ ერთი მთავარი თემა სახალხო დამცველის უმწვავესი ანგარიში, სადაც თეა წულუკიანი დღეს კომპრომატებით შეიარაღებული მივიდა. იუსტიციის მინისტრმა საკომიტეტო მოსმენაზე ციხის საკანში გადაღებული ჩანაწერები წარადგინა, რომლითაც მან სახალხო დამცველის წარმომადგენელს დრესკოდი დაუწუნა, ასევე ყავის დალევის, სიგარეტის მოწევის და საპირფარეშოთის სარგებლობის გამო გააკრიტიკა. სახალხო დამცველის წარმომადგენელი, რომელიც ორჯერ ადუღებინებს ყავას პატიმარს, მიირთმევს მის შოკოლადს, ეწევა მის სიგარეტს და შემდეგ საკანში პატიმრისთვის განთავსებულ სველ წერტილს მოიხმარს, დახეული ჯინსი აცვია. ამ ადამიანს ოპერაში არ შეუშვებენ არამცდუ ციხეში. აი თქვენ რომ გახდით თქვენ თანამშრომლებს დახეულ ჯინსებს და გაუკეთებთ ბეჯს, მერე მეც გავუკეთებ ჩემ თანამშრომლებს, რომელსაც ახლა უკვე ხარისხიანი ფორმა აცვიათ ეგრეთ წოდებულ ბეჯებს. და სწორედ ამ კომპრომატების გამო არასამთავრობო ორგანიზაციები იუსტიციის მინისტრის პოლიტიკური პასუხისმგებლობის საკითხის დაყენებას მოითხოვენ. 8 არასამთავრობო ორგანიზაცია შეშფოთებას გამოთქვამს ადამიანის უფლებათა კომიტეტის სხდომაზე თეა წულუკიანის მიერ სახალხო დამცველის პრევენციის ეროვნული მექანიზმის მონიტორინგის კადრების გასაჯაროების გამო და მას სახალხო დამცველის აპარატის არაკონსტრუქციულ კრიტიკაშიც ადანაშაულებენ. ნინო გაზდელიანი გვერდდება ახლა თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში. არასამთავრობო ორგანიზაციები საუბრობენ იმ პრობლემებზე, რაც შესაძლოა მოყვეს სწორედ ამ კადრების გასაჯაროებას. მათი თქმით, ეს იყო ერთგვარად გზავნილი საშუალო აღსრულების ამ პენტენციურ დაწესებულებაში მყოფი ადამიანების მისამართით, რომ მათ არ ისაუბრონ ღიად და გახსნილად სახალხო დამცველის წარმომადგენლებთან და ეს ამ შესაძლოა კიდევ უფრო გაუარესოს ვითარება პენტენციურ დაწესებულებებში და მათი აზრით თეა წულუკიანის დღევანდელი ქმედება სწორედ მართლაც უნდა გახდეს მისი პოლიტიკური პასუხისმგებლობის საფუძველი. ჩვენ ვნახეთ თეა წულუკიანი, რომელიც საკმაოდ კარგად იყო მომზადებული და მოიტანა ვიდეოფილი, რომელიც აბსოლუტურად არაფერზე არ მიუთითებს და მით უმეტეს კანონდარღვევაზე და ეს ვიდეოფილი დამონტაჟებულიც იყო, შესაბამისად იგი კარგად სპეციალურად ემზადებოდა ამ შეხვედრისთვის და ნინო ლომჯარიამ რაც თქვა, მან თქვა ის, რომ ბოსტნები კი არ უნდა გააშენო ჩვენს პენტენციალურ სისტემაში, არამედ რეფორმები უნდა ჩაატარო და ეს არის, რასაც საზოგადოება ითხოვს ჩვენი მთავრობისგან.
ეს რაღაც მორალური უპირატესობის მოპოვების მცდელობა იუსტიციის მინისტრის მხრიდან, რომ აი შენი თანამშრომელი სახელმწიფოების მოდის საჯარისხლების დაწესებულებაში პატიმარს ფამილარულად ესაუბრება, რაღაც სიგარეტს ეწევა, ყავას სვამს ან საპირფარეშოთი სარგებლობს, ეს იყო რაღაც საზოგადოების თვალში უნდა თითქოს სახელმწიფოების აპარატის დაკინება. ეს არაფერი აქ დასაკნებელი არ არის, ეს არის ჩვეულებრივი ბუნებრივი პროცესი. და აქ რაიმე უპირატესობა კი არ მოიპოვა სინამდვილეში მინისტრმა ამ ყველაფერით, არამედ პირიქით დაანახა საზოგადოებას, რომ ის არის კანონდამრღვევი და მისი უწყება არღვევს კანონს და არღვევს საერთაშორისო ხელშეკრულებებს. ეს იყო საქართველოს კანონმდებლობის დარღვევაც და ეს იყო იმ საერთაშორისო ვალდებულებების დარღვევაც, რაც საქართველოს გააჩნია, იმიტომ რომ ომბუდსმენის წარმომადგენელი, NPM-ის წარმომადგენელი ჩაიწერო ასე და მე გაასაჯარო ეს კადრები არის სრულიად დაუშვებელი. და იმაზე აქცენტის გაკეთება, რომ ბერეტი ეხურა და საპირფარეშოში შევიდა, საერთოდ არ ვიცი, არაადეკვატურობის მწვერვალია. კიდევ ერთი რამ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ დღევანდელი მოვლენების შემდეგ და იმ დამოკიდებულების შემდეგ, რაც მინისტრმა აჩვენა სახალხო დამცველის მიმართ და მისი იმ ინფორმაციის მიმართ, რაც NPM-ს გამოაქვს პენტენციური სისტემიდან, შეიძლება NPM-ის წარმომადგენლებს საერთოდ აღარ მიეცეთ ციხეებში მუშაობის საშუალება. მისთვის ჭირდება სამინისტროს ამის დემონსტრირება, ანუ როგორც ჩანს, იუსტიციის მინისტრი კონკრეტული დავალებით იყო მისული მომზადებული, რომ იქ ჭყალებში და გაეცამტვერებინა სახალხო დამცველის ანგარიში. თუმცა რა გამოვიდა, ეს ცალკე მსჯელობის საგანია აბსოლუტურად. მე მგონი ამ კადრების ჩვენება პირიქით სწორედ იმას აჩვენებს, რომ თანამშრომლების უსაფრთხოება არ არის ბოლომდე უზრუნველყოფილი სისტემის შიგნით. იუსტიციის მინისტრმა უნდა გასცეს კრიტიკულ კითხვებს პასუხი და არა ვიდეოებით და მსგავს ტიპის რაღაც საუბრებით უნდა იყოს დაკავებული, მათ შორის როგორი ფორმის შარვალია წვიან, როგორი ქუდი ახურავს სახალხო დამცველის თანამშრომლებს. ეს ზუსტად იმას ნიშნავს, რომ ისინი ცდილობენ ყურადღება გადაიტანონ სხვა მიმართულებით ნაკლებად მნიშვნელოვან საკითხებზე. მინისტრისთვის უფრო პრიორიტეტული უნდა იყოს ის პრობლემები, რაზეც სახალხო დამცველის ანგარიშია საუბარი და არა ის, ვის როგორი ფერის შარვალია წვიან, როგორი ფერის ქუდი ახურავს თავზე. არის სამთავრობო ორგანიზაციების ერთობლივ განცხადებაში, რომელიც მათ სწორედ კადრების გასაჯაროების შემდეგ გაავრცელეს, ასევე საუბარი არის, მას შემდეგ რაც პენტენციური სისტემის ინტეგრაცია მოხდა იუსტიციის სამინისტროსთან, ეს სისტემა კიდევ უფრო ჩაიკეტა და გართულდა საჯარო ინფორმაციის გამოთხოვა და მიღება და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებს, რომლებიც ამ სფეროსთან დაკავშირებით მუშაობენ და უჭირთ იქ შესვლაც და დამატებითი და საკმაოდ მნიშვნელოვანი ინფორმაციის მოძიება, მათი შეფასებით ის, რომ პენტენციურ სისტემაში ბოლო პერიოდში ვითარება განსაკუთრებით გართულდა, ამაზე საუბარი არის არა მარტო სახალხო დამცველის ანგარიშებშიც, არამედ მასზე ალაპარაკდა ასევე წამების პრევენციის ევროპული კომიტეტიც. ვიდეოები არის აბსოლუტურად კანონიერად ჩაწერილი, ვინაიდან თითოეულ იმ სივრცეში, სადაც ვიდეო ჩანაწერები განხორციელდა, მითითებულია, რომ მიმდინარეობს ვიდეო ჩაწერა და პატიმართა ზოგიერთი საკნები, ეს არ არის ახალი სახალხო დამცველისთვის და არავისთვის, რომ მათივე ან სხვათა უსაფრთხოების მიზნებიდან გამომდინარე აღჭურვილია ვიდეო მეთვალყურეობის სისტემით. აქედან გამომდინარე ვიდეოები ინახება სახალხო დამცველის რეკომენდაციის გათვალისწინების შემდეგ, რაც მე გავაკეთე, თუმცა მან მითხრა, რომ შენს თავზე არის საუბრო, თუმცა მე გამოვეცი ეს ბრძანება, სრულად კი არ გავიზიარე სახალხო დამცველის რეკომენდაცია, არამედ იმაზე მეტად შორს წავედი, ვიდრე საერთოდ სახალხო დამცველს წარმოედგინა და ჩვენ რეალურად დღეს გვაქვს შესაძლებლობა, მათ შორის ტექნიკური, რომ არაერთ დაწესებულებაში ხანგრძლივად დავაარქივოთ და მოვუაროთ იმ ჩანაწერებს. Ai este განმარტება გააკეთა თია წულუკიანმა კადრების გასაჯაროების შემდეგ, თუმცა არასამთავრობო სექტორში მიაჩნიათ, რომ ამ ქმედების გამო საჭიროა არა მარტო მისი პოლიტიკური პასუხისმგებლობა, არა მარტო ამ ქმედების გამო, არამედ მას ასევე პასუხისმგებლობა უნდა დაეკისროს იმ გარემოების გამო, რომ პენტენციური სისტემის იუსტიციის სამინისტროსთან ინტეგრაციის შემდეგ შეუძლებელი ხდება საჯარო ინფორმაციის მიღებაც.
ნინო გაზდელიანი საუბრობდა არასამთავრობო ორგანიზაციების მოთხოვნით პირდაპირ ეთერში, რომლებიც იუსტიციის მინისტრის პოლიტიკურ პასუხისმგებლობას მოითხოვენ. სახალხო დამცველი კი დღეს იუსტიციის მინისტრის მხრიდან ნამდვილი პოლიტიკური თავდასხმის სამიზნე გახდა. ნინო ლომჯარიაზე თია წულუკიანმა ღია იერიში მას შემდეგ მიიტანა, რაც სახალხო დამცველმა პენიტენციურ დაწესებულებებში არსებული ვითარების შესახებ უმწვავესი ანგარიში წარადგინა და სასჯელ აღსრულების დაწესებულებებში ეგრეთ წოდებული მაყურებლების და კრიმინალური ავტორიტეტების დაბრუნების კონკრეტული მაგალითები დაასახელა. იუსტიციის მინისტრმა ნინო ლომჯარია ჯერ არაკომპეტენტურობაში დაადანაშაულა, მოგვიანებით კი თავადვე აღიარა, რა არის მისი გაღიზიანების მთავარი მიზეზი. იუსტიციის მინისტრი სახალხო დამცველს მისი და ბიძინა ივანიშვილის არასაკმარისი დაცვის გამო საყვედურობს. თქვენ არ ხართ ბიძინა ივანიშვილის სახალხო დამცველი. ამ სიტყვებით მიმართა წულუკიანმა ნინო ლომჯარიას საკომიტეტო ხდომაზე და აღიარა, რომ ომბუდსმენის ანგარიშის შემდეგ იმდენად აღელდა, რომ 24 საათიანი დეესკალაციის ოთახი სჭირდება. თქვენ არ ხართ ყველას ომბუდსმენი? ბიძინა ივანიშვილის ომბუდსმენი თქვენ არ ხართ, როცა ლანძღავენ და შეურაცხყოფას აყენებენ მას და მის ოჯახს. მე თქვენი დაცვა არ მახსოვს და არც მჭირდება, არ ხართ ჩემი ომბუდსმენი. ახლა ხანს მოვისმინე, ისიც ცოტა დაგაგვიანდათ, ბატონი ანდრის მცირეწლოვანი შვილები დაიცავით და როგორღაც გახდით მათი ომბუდსმენიც. სხვა მაგალითი სად არის, რომ ან თქვენ პოლიციელი დაიცავით, ან დეპუტატი დაიცავით, ან მინისტრი დაიცავით, ან სასჯელ აღსრულების თანამშრომელი დაიცავით, რომლებსაც აფურთხებენ, ცემენ, წიხლებს ურტყამენ. მოვისმინეთ სიმართლეც, მოვისმინეთ ჭორებიც, მოვისმინეთ არაპროფესიონალიზმიც და მოვისმინეთ კიდევ ბევრი სხვა იმგვარი რამ, რაც თუ ხუმრობით დავიწყებდით ჩემს გამოსვლას, იმდენად ავღელდი, რომ ნამდვილად მჭირდება დეესკალაციის ოთახში 24 საათით მოთავსება. უმწვავესი დაპირისპირება კი თია წულუკიანსა და ნინო ლომჯარიას შორის რამდენიმე საათის განმავლობაში გრძელდებოდა. სახალხო დამცველის კრიტიკული მოხსენება პოლიტიკურ თავდასხმაში მალევე გადაიზარდა. იუსტიციის მინისტრმა ომბუდსმენს არაერთხელ მიაყენა სიტყვიერი შეურაცხყოფა. ის დაადანაშაულა ჭორაობაში და უწოდა არაკომპეტენტური. ეგრეთ წოდებული მაყურებლის და კრიმინალური ავტორიტეტების ინსტიტუტის დაბრუნება ქართულ ციხეებში სახალხო დამცველის მოხსენების მთავარი ნაწილი იყო, რამაც თია წულუკიანს მოთმინება დააკარგვინა. ქალბატონო ნინო ამ სამსახურს არ ქვია პენიტენციალური, ეს არის პენიტენციური დაწესებულება და პენიტენციური სამსახური. ეს არის სახალხო დამცველი, რომელიც პატიმრებთან არ დადის. 2018 წელს ქალბატონი ნინო თავად ბრძანდებოდა საპატიმროში სულ 4-ჯერ. 2019 წელს ქალბატონი ნინოს ჩვენთან მობრძანების და პატიმრებისთვის ხელის ჩამორთმევის რიცხვი არის 0. სახალხო დამცველი სად შევა, ვის შეხვდება, როდის შევა, როდის არ შევა, ეს არის სახალხო დამცველის გადაწყვეტილება. ეს მინისტრის გადასაწყვეტი არ არის. ძალიან ხშირად ახსენეთ სიტყვა მე, თქვენი თავის შესახებ ბევრი ისაუბრა, თუმცა მე მინდა გითხრათ, რომ თქვენი პიროვნება ნამდვილად არ არის ჩემთვის მნიშვნელოვანი. მე მჭირდება რომ ამიხსნათ, რა მეთოდია ეს, რომლის თანახმადაც თქვენ მიდიხართ მირზა სუბელიანთან და ორჯერ ბატონ მამალაძესთან და არ მიდიხართ არც ერთხელ სხვა ეგრეთ წოდებულ რიგით პატიმართან, რომელსაც თქვენთან შეხვედრა სურს. ამაში მე მგონი არაფერი პოლიტიკური არ არის. ქალბატონო, არასწორია და ყურადღების გადატანის ცდელობა, ხა მე არ ვაპირებ ჩამოვთვალო სახელები და გვარები. ბატონო, უცნობი პატიმრების, რომლებსაც შეუხვედრიო, მათ შორის სასიკუდილოდ გადადებულ მოშიმშილე პატიმრებს, რომლებსაც ჩემი თხოვნით შეუწყვეტი არა ქალბატონო, არასწორ ინფორმაციას გაწოდებენ. სამწუხაროდ არასწორ ინფორმაციას გაწოდებენ, თუმცა მე ამ დისკუსიაში აღარ შემოყვებით. მე არ მაქვს თქვენგან განსხვავებით პოლიტიკური მიზნები და პოლიტიკური გეგმები. თქვენ არ მაქვს რაღა მიზანი უნდა გქონდეს პოლიტიკური 2020 წლის იანვარში. თქვენ მომთხოვეთ რომ დამესახე
სახელებინა კონკრეტული სახელები და გვარები იმ ადამიანების, რომლებიც არაფორმალური მმართველები არიან, ეგრეთ წოდებული მაყურებლები. პირველ რიგში ეს სახელები და გვარები პირველ რიგში ცნობილი არის სწორედ დაწესებულებების ხელმძღვანელებისთვის, იმიტომ რომ მათგან არის სწორედ დელეგირებული ეს ძალაუფლება და შეგიძლიათ მათ კითხოთ, ვინ არიან ეს ადამიანები. გარდა ამისა, ძალიან კარგად არის ვიდეო თვალით აღჭურვილი ყველა ციხე და შეგიძლიათ ამოიღოთ ასევე ვიდეო მასალები, როგორც ხედავთ, აარქივებთ ხანგრძლივი ვადით და ნახოთ, როგორ შედიან ეს ადამიანები დახურულ დაწესებულებებში. ჩვეულის სარკაზმით კი თეატრულუკიანი დღეს ხანგრძლივ პოლიტიკურ კარიერას ნაწილობრივ დაემშვიდობა და პირველად ღია თქვა, რომ მისი უცვლელი მინისტრობის ეპოქა დასასრულს უახლოვდება. იუსტიციის მინისტრის განცხადებით 2020 წელს არჩევნების შემდეგ სამინისტროში დაწყებულ რეფორმებს უკვე მისი მემკვიდრე განაგრძობს. სამწლიანი რიგები. სულ რამდენიმე თვე დარჩა ჩემი და ჩემი გუნდის იუსტიციის სამინისტროში ყოფნისა. რა თქმა უნდა, ქართული ოცნება მე ასე მჯერა გაიმარჯვებს ამ არჩევნებში. რა თქმა უნდა, ის ჰუმანური პოლიტიკა, რაც ჩვენ შევძელით მოგვეტანა პენიტენციური სისტემისას, თითოეული ჩემი წინამორბედი მინისტრის დაწყებული ბატონი სუბარიდან თაოსნობით და შემდეგ უკვე მე ვცდილობ ეს გავაგრძელო. გაგრძელდება ეს პოლიტიკა. რა თქმა უნდა, ის მშენებლობები, რომლებსაც ჩვენ წელს ჩაუშვებთ, მომდევნო იუსტიციის მინისტრი გააგრძელებს, ჩემი მთავარი მიზანია, რომ მას ვინც იქნება ის და იქნება რა თქმა უნდა ქართული ოცნების წარმომადგენელი, მე ასე მჯერა, ის შეძლებს, რომ ამ ყველაფერს დააშენოს უკეთესი რამ. უწიგნური, უვიცი და ბნელი ასე აფასებენ ოპოზიციაში თეატრულუკიანის დღევანდელ განცხადებებს და იუსტიციის მინისტრს არაადეკვატურს უწოდებენ. ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ სახალხო დამცველმა ხელისუფლება დღეს სარკეში ჩაახედა, რამაც მმართველი გუნდი გააღიზიანა. ოპოზიცია თეატრულუკიანს სიძულვილის ენის გამოყენებასა და სახალხო დამცველის დისკრედიტაციის მცდელობაში ადანაშაულებს. იუსტიციის მინისტრმა ღიად განაცხადა, რომ ერთადერთი ინსტიტუტი, რომელსაც არ აკონტროლებს ბიძინა ივანიშვილი, სახალხო დამცველი, ეს არ არის ლეგიტიმური მის თვალში ინსტიტუტი, იმიტომ რომ არ წარმოადგენს ბიძინა ივანიშვილის ინტერესებს. ეს ნიშნავს იმას, რაზეც ჩვენ საუბრობთ, რომ ივანიშვილმა მიიტაცა ყველა სახელმწიფო უწყება, მიიტაცა როგორც ესეთი სახელმწიფო და მისი ხელისუფლების დღის წესრიგში არის, რომ ეს პროცესი რაც შეიძლება სწრაფად დაასრულონ და გაეპარათ სახალხო დამცველი, რომელსაც ვერ აკონტროლებენ. ვიხილეთ წულუკიანის სპექტაკლი ამ კომიტეტზე უწიგნური, უვიცი და ბნელი. ისაუბრა იმაზე, როგორ უნდა იცავდეს სახალხო დამცველი მთავრობის და მისი მარჩენალი ივანიშვილის რეპუტაციას და გარეგნობაზე და ჩაცმულობას და სხვა შორის თუ თვლიდა, რომ პრობლემა იყო ჩაცმულობაში, ამის რეგულაციაც რაციონალური, მისი საქმე იყო, გამოიცა ბრძანებულება, თუ რამეს ცვლის რაციონალურად ხო მიღებულია მსოფლიოში, რომ მაგალითად ძალიან გამომწვევად ჩაცმა სიშიშვლე არ არის მისაღები თუნდაც ვიზიტორებისთვის, ეს ნორმალური რეგულაცია. თუმცა ეს მისი ფუნქცია იყო. ქართული ოცნება და თეატრულუკიანი არ არიან ადეკვატური არც ხელისუფლება და არც მინისტრი და შესაბამისად ძალიან სწორ და პრობლემურ საკითხებზე, როდესაც სახელმწიფოებმა ისინი სარკეში ჩაახედა, ნაცვლად იმისა, რომ პრობლემები გამოასწორონ, სარკეს დაუწყეს ჩხუბი. წულუკიანის ეს თავდასხმა არ არის პირველი, ის გამოირჩევა სიძულვილის ენით, სარკაზმით და დაცინვით, მაშინ როდესაც განსაკუთრებით მის მიერ ჩაფლავებულ რეფორმებზე და ქმედებებზე ხდება მხილება. გუგუტიან კარში რამდენიმე თვიანი შეზღუდვების შემდეგ ჟურნალისტები დღეს პირველად შეუშვეს. სოფელში ოკუპანტებმა ახალი რკინის ღობეები უკვე გაავლეს. ადგილობრივების შეიარაღებული ფორმიანების გამოჩენას ყოველ წუთში შითელოდებიან და თავს დაუცველად გრძნობენ. არის პრობლემები ეკონომიურად ხალხს ძალიან უჭირს და კიდე მთავარი ის არის, რომ ხალხი ცხოვრობს შიშის ქვეშ. არ გაქვს საშუალება, რომ შენ მიცვალებული საფლავზე მიხვიდე და პატივი მიაგო, ძალიან დიდ პრობლემას წარმოადგენს და ძალიან რთულია მოსახლეობისთვის. აი როგორ ცხოვრობთ, აი მოიხედე და შედეგი აი შესახეზე ჩანს. რა თქმა უნდა, გაჭირვებით. იცის ეს მინისტრმაც, იცის ციხელაშვილმაც, იცის საგარეო საქმეთა მინისტრიც იყო, რა ყველანი იყვნენ, მაგრამ რეაგირება არ არის. არა, ეხლა უძლურები ვართ, ეხლა რუსეთთან ჩვენ ვინა ვართ.
აკეთებენ იმას, რასაც მოიფიქრებენ, რაც უნდათ. ჩემმა მეზობელმა ვიჭმა და მითხრა, რომ არა, ესე იგი გზაზე გაატარეს საზღვარი, კანაო იყო ხოლმე გზის ქვემოდან და იქ გაუტარებია. იმათი არაფერი არ არის, მაგრამ მაინც იქითკენ იყო ის გზა დარჩენილი და ეხლა ქვით არის. შეშინებულია ხალხი. მაინც ეხლა პოლიცია რო არის, იმედი აქვს. ფიძულებულები არიან, გაგვცენ აი ესეთი პასუხი. შეეთანხმეთ პრესცენტრთან, შეეთანხმეთ სუსთან და ასე შემდეგ. ჩვენ ვცდილობთ ყველაფერს შეთანხმებას, მაგრამ ვიღებთ უარს. ამ საოკუპაციო ხაზის გარეთ გადმოდიან კიდევ და დამატებით ტერიტორიას იტაცებენ რუსი ოკუპანტები და ხელისუფლება არაფერს არ აკეთებს. მხოლოდ და მხოლოდ უთანხმებს, მე დარწმუნებული ვარ, რომ შედგა რუსებსა და ჩვენს ხელისუფლებას შორის შეთანხმება, რომ დღეს ბორდერიზაცია არ უნდა გაგრძელებულიყო, იმიტომ რომ თქვენ ჟურნალისტები შესულიყავით და უბრალოდ აი ესეთი მკვდარი სურათი გენახათ. გენადი ბესტაევის ნათესავები საქართველოს ხელისუფლებას უმოქმედობაში ადანაშაულებენ საოკუპაციო რეჟიმის ტყვეს ცხინვალის დე-ფაქტო ხელისუფლებამ. 2 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა და ის ამ დროისთვის სასჯელს ოკუპირებულ ცხინვალში იხდის. ბესტაევი 2 თვის წინ სოფელ ზარდიანტკარიდან ოკუპანტებმა გაიტაცეს მას ეგრეთ წოდებული საზღვრის გადაკვეთას და ნარკოტიკების, კერძოდ კი მარიხუანას გადატანას ედავებიან. განსხვავებულ ვერსიას ყვება ოჯახი და ამბობს, რომ შეიარაღებულმა მიანებმა მამაკაცის საკუთარი სახლიდან წაიყვანეს. ქვეყნის ხელისუფლება კი მას გასათავისუფლებლად არაფერს აკეთებს. ცნობილი გახდა, რომ მორწმუნე პატიმრობა მიუსაჯეს. არ ვიცი, მე ხარ თქვენგან ვიცი. თქვენგან მესმის. ჩვენ ველოდებოდით, რომ თვის ბოლოს იქნებოდა პასუხი, მაგრამ არ ვიცი. ორთვიანი პატიმრობა ჰქონდა. ხელისუფლების წარმომადგენლები არ დაკავშირებია. არავინ, თქვენს მეტი არავინ იკავშირდება. ყურადღება არავის არ არავის არაფერი არ მიუღწევ, მაგრამ საწყალი კაცი არავის არ უნდა. ტელეფონის ნომრები შენა ყველა. აბა ფულიანი იყოს და დიდ ადგილზე მუშაობდეს თუ არ გაიყვანონ ხელაჩი, მაგრამ ესეთი უპატრონო არავის არ უნდა. ბიძა ჩემი დამიბრუნონ სახლში. ტყუილო მიზეზოსთან ნუ ეხებია. თორე ჩვენს პასუხისმგებლები არ გავხდებით ჩვენ თავებზე. აი მაგას ვითხოვ. მეც არაფერს. როგორ დაიჭირეს? სახლიდან და არეული იყო ის სახლიც. სახლიდან გაიყვანეს. რუსები შევიდნენ სახლში? კი, შევიდნენ რუსები სახლში. უბედური შემთხვევა მოხდა ცოტა ხნის წინ გლდანის მესამე მიკრორაიონში, სადაც მე-15 სართულიდან ახალგაზრდა მამაკაცი გადმოვარდნილი იპოვეს. ადგილობრივები ამბობენ, რომ ის გადმოვარდა, თუმცა ვრცელდება ინფორმაცია, რომ ახალგაზრდა მამაკაცი ადგილობრივი მცხოვრებია და ჯერჯერობით უცნობია ის გადმოაგდეს სახლის საცხოვრებელი კორპუსიდან თუ გადმოვარდა. ადგილზე მუშაობენ ექსპერტ კრიმინალისტები. მივდიოდი ბავშვის გამოსაყვანად საბავშვო ბაღში და შევესწარი მაგ სიტუაციას, რომ დავინახე მიცვალებული ისე დავარდა უცბად, რომ ვერავინ ვერ გაიგო. მოვიდა პატრული, ეძებდნენ, რომ ვისთან იყო მუშა იყო, როგორი აი ვისთან იყო, აი არ ყოფდნენ მაგას. ალბათ 25 წლამდე იქნებოდა, აი ძალიან პატარა ბავშვი იყო შვილო. აი ძალიან პატარა, აი რომ დავხედე, დავინახე, რომ აი ესე ქონდა ეს სახე სუნთლად გადახეთქილი და თვალები მაღლა აწეული, აი სუნთლად უცხო დავხედე, იმიტომ რომ იქნებ შინაურია თქო. გამაწყო. დავინახე ძირში რომ იყო ხდება. ეს შესახებ გავიგე ეს არის. აუ, გამოვიდა. ამბობდა. დავარცებზე საუბრობ, გადმოვდეს. აუ, არაფერი არ არის. ბუნებრივი აირით ინტოქსიკაციის გამო კი რუსთავში 2 ადამიანი გარდაიცვალა. შემთხვევა მშენებელთა ქუჩაზე მოხდა. გარდაცვლილები მამა-შვილი არიან. წინასწარი ინფორმაციით მათი გარდაცვალების მიზეზი წყლის გამაცხელებლიდან საცხოვრებელ სახლში CO-ს დაგროვება გახდა. ადგილზე მობილიზებულია საპატრულო პოლიცია და სასტრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადები. შემთხვევის ადგილიდან ახლა ნათია ქოქოსაძე გვიერთდება პირდაპირ ეთერში. რუსთავში მშენებელთა ქუჩაზე მდებარე დევნილთა საერთო საცხოვრებელში ბუნებრივი აირით ინტოქსიკაციის შედეგად 2 ადამიანი გარდაიცვალა. გარდაცვლილი მამა-შვილი გურამ და იაგო გოგბაიძეები არიან. როგორც გარდაცვლილის ოჯახის წევრები და ახლობლები ჩვენთან საუბარში ყვებიან, ისინი ბოლოს 2 დღის წინ ნახეს, მას შემდეგ ისინი კონტაქტზე არ გამოსულან. ოჯახის წევრები ყვებიან, რომ მას შემდეგ რაც იაგო გოგბაიძე სამსახურში არ გამოცხადდა, მისი ძებნა დაიწყეს. ადგილზე მისულებს კარის
შიგნიდან ჩაკეტილი დახვდათ, რის შემდეგაც მათ სამაშველო სამსახური გამოიძახეს. ბინაში შესვლის შემდეგ კი მამაშვილი ადგილზე გაგუდული იპოვეს. ადგილზე ამ დროისთვის ექსპერტ კრიმინალისტები მუშაობენ, აქ ასევე იმყოფებიან სოკარგაზის წარმომადგენლებიც, როგორც სოკარგაზის წარმომადგენელი ჩვენთან საუბარში განმარტავს მამაშვილის გაგუდვა წყლის გამაცხელებელში დაგროვილმა ნამწვმა გამოიწვია. მისი განმარტებით ცეო ოთახში საცხოვრებელ ბინაში დაგროვდა, რამაც ამ ადამიანების სიკვდილი გამოიწვია. გაზმა გაგუდა ორივე მამაშვილი და ეგ არის. როდის მოხდა? სავარაუდოდ გუშინ დილით, ალბათ, ან დილით, ან გუშინ წინ საღამოთი. და საღამოს იყო ჩემთან მასწავლებელი. რა ვიცი, მე წამოვიდნენ ჩვენთან არ დარჩა, ვიძე წამოვიდა. დღეს დილას კიდე მომწერა აგერე თანამშრომელმა, რომ იქნებ როგორმე ვერანაირად ვერ უკავშირდებითო და თუ რამე შეგიძლიათ. სად არისო, რა ხდებაო, რა ვიცი, გადავრეკეთ მე და ყველანაირად არ გვიპასუხა ტელეფონზე. ბოლოს უკვე წამოვიდნენ და ასეთი სიტუაცია დახვდათ. ორ შაბათს სამსახურში უნდა გამოცხადებულიყო და იქიდან დარეკეს, რომ არ გამოცხადდა და რაშია საქმე, ხო არაფერი იცით. მსგავსი ზარები იყო, რომ ეძებდნენ ყველანი, რა ფაქტიურად. კარები ჩაკეტილი ჰქონდათ შესაბამისად შიგნიდან და შეამტვრიეს თვითონ კრიმინალის. გამოიძახეთ? კი, სამაშველო, კი და რომ ვერა ეს ხო ვერ ხსნიდა კარებს, რომ ერთი კარებში ვეგდებულა იქ და მეორე კიდე იქ. გამდინარე წყალგამაცხელებელი იყო ჩართული და ნამწვი აირები შემოდიოდა სახში. სავარაუდოდ მაგით არის რა. გარდაცვლილები ამ დროისთვის ექსპერტიზაზე არიან გადაყვანილნი, საქმეზე კი გამოძიება სისხლის სამართლის 240 პრიმა მუხლით მიმდინარეობს, რაც ელექტრო ან თბოენერგიის, გაზის, ნავთობის ან ნავთობპროდუქტების ობიექტზე უსაფრთხოების წესების დარღვევას გულისხმობს. რუსთავში მომხდარი უბედური შემთხვევის შესახებ ნათია ქოქოსაძე საუბრობდა. ანდრიო ხანაშვილთან დაპირისპირების საქმეზე ბრალდებული ვახტანგ რობაქიძე დღეს სამხარაულის სახელობის ექსპერტიზის ბიუროში იმყოფებოდა, სადაც მას ვიზუალური დათვალიერება ჩაუტარდა და მის ხელზე არსებული დაზიანებები აღწერეს. ვახტანგ რობაქიძე ამბობს, რომ მასზე ფიზიკური ძალადობა ბაკურიანის პოლიციაში მოხდა, როდესაც კიდურების და მუცლის ღრუს დაზიანება მიიღო. ბრალდებული ანგარიშწორებაში მონაწილე პოლიციის ამოცნობისთვის მზადაა, თუმცა ეჭვობს, რომ საპარლამენტო უმრავლესობის ერთ-ერთი ლიდერის დაკვეთით მის წინააღმდეგ დაწყებული ანგარიშწორების საქმის დეტალებით გამოძიება დაინტერესდეს. სამხარაულის ბიუროს შემდეგ კი ვახტანგ რობაქიძე ალერსის კლინიკაშიც მივიდა, სადაც მას დამატებითი კვლევები ჩაუტარდა, დასკვნა 2 დღეში გახდება ცნობილი, რომელსაც რობაქიძე სახელმწიფო ინსპექტორს წარუდგენს. პოლიციის შენობაში უკვე აღნიშნულ ხელის დარტყმა მოხდა ჩემს მუცლის არეში, ასევე 2 კილისგან მიღებული დაზიანება მაქვს ხელზე, ეს დარჩენილი, ეს არის 1 კვირა, ზუსტად დღეს გავიდა 1 კვირა, დაფიქსირდა მხოლოდ ვიზუალური დათვალიერება მოხდა მხოლოდ ლევან სამხარაულის ექსპერტიზაზე ვიყავი ხა შესული, მოხდა ჩემი ვიზუალური დათვალიერება და დააფიქსირა ექსპერტმა ხელის დაზიანება და ამიხსნეს და გამიმარტეს, რომ ჩემი სახსრებით უნდა ჩავიტარო მუცლის ღრუს დათვალიერება, შემდეგ ეს წარვადგინო შესაბამის ორგანოებში და შემდეგ იმ დასკვნას ჩაუტარდება შემდეგ ექსპერტიზა. პაციენტმა მოგმართა გარკვეული ჩივილებით, რის გამოც უტარდება გამოკვლევა. გამოკვლევის შედეგები ჯერ მხოლოდ პირველადი შედეგები გვაქვს, საბოლოო გამოკვლევის მონაცემები არ გვაქვს. საბოლოო გამოკვლევის შედეგებს დაჭირდება დაახლოებით 2 დღე. მხოლოდ ამის შემდეგ გვექნება დასკვნა თუ რა დეტალური მდგომარეობა აქვს პაციენტს. პირველადი გამოკვლევების შედეგებით იკვეთება თუ არა, რომ ამ ადამიანს მუცლის ღრუს არეში აქვს რაიმე დაზიანება ჩარტყმის შედეგად, მათ შორის მუშტის ან ხელის შედეგად დარტყმით მიიღო თუ არა რაიმე დაზიანება, რა იკვეთება? სამწუხაროდ ამ ეტაპზე მეც ვერაფერს ვერ მოგახსენებთ, მით უმეტეს რომ პაციენტი არ არის თანახმა მის ჯანმრთელობის შესახებ დეტალური ინფორმაცია რო გაშკერდეს. გავრილოვის ღამის და ბიძინა ივანიშვილის პირადი პატიმრები, რომლებიც პოლიტიკური დევნის მსხვერპლი არიან. ბესიკ თამლიანის და ზურა ბუდახაშვილის დედები, ასევე გიორგი რურუას ოჯახის წევრები ნაციონალური მოძრაობის წევრებთან ერთად დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს შეხვდნენ. პოლიტპატიმრების ოჯახის წევრებმა ელჩებს მიაწოდეს ინფორმაცია და გააცნეს მტკიცებულებები, როგორ იდევნებიან საქართველოში განსხვავებული აზრის გამო ადამიანები მათი პოლიტიკური პოზიციის მიხედვით. შეხვედრის დასრულების
დაწესებულების შემდეგ კი პოლიტპატიმრების ოჯახის წევრებმა პარლამენტის თავმჯდომარის მისაღებში გადაინაცვლეს და არჩილ თალაკვაძესაც შეხვდნენ. არჩილ თალაკვაძე არაძლევს უფლებას ოპოზიციიდან, აი ელინე ხოშტარია რო არის, დიკა ბოქუჩავა რო არის, სერგი რატიანი, ამათ კი არაძლევს უფლებას, რომ შევიდნენ იქ ციხეში ბიჭებთან და იქიდან ამბავი გამოგვიტანონ, ტელეფონით ლაპარაკის უფლება არ აქვს, იქნება ამათმა გამოგვიტანონ, იქიდან მართალი ამბავი. არც ტელევიზორი აქვთ, არც ინფორმაცია აქვთ, არაფერს უყურებენ და მე ჩემი ტკივილები, ჩემი სათქმელი მივიტანე და გადავეცი ბატონ არჩილს მოგვისმინა და ვნახოთ შედეგი რა იქნება. უმთავრესი ამოცანა ეს არის, რომ რამენაირად პოლიტპატიმრებისგან მოიპოვოს ცრუ ჩვენებები პოლიტიკური ლიდერების წინააღმდეგ, რადგან თამლიანიც და ბუდაღაშვილიც ისევე როგორც სხვები ადასტურებენ, რომ მათზე ხორციელდება ზეწოლა ნიკამელიაზე, ოქროაშვილზე და უგულავაზე სრულ ჩვენებების მოპოვების მიზნით. ასე რომ ახლა თალაკვაძეს უკვე აქვს არჩევანი, რომ ან ის უნდა დადგეს სიმართლის მხარეს და შეისმინოს ის სიმართლე, რაც მან დღეს პირადად მოისმინა დედებისგან, ან უნდა დადგეს რეჟიმის მხარეს. ქურდობის მორიგი შემთხვევა ზუგდიდში საბავშვო ბაღიდან 2 ტელევიზორი და მუსიკალური ცენტრი წაიღეს. შემთხვევა ზუგდიდის ცენტრში თავისუფლების ქუჩაზე მდებარე მე-15 ბაღში მოხდა. ქურდები მეორე სართულზე აივნიდან ავიდნენ, ოთახში კი საპირფარეშოს ფარჯრიდან შეაღწიეს. დღეს დილით მასწავლებლებს და ბაღის ბავშვებს გაქურდული ოთახები დახვდათ. შემთხვევის ადგილზე ექსპერტ კრიმინალისტები მუშაობდნენ, გამოძიება ქურდობის მუხლით დაიწყო. ჩვენი ვარაუდით ჩვენთან აი ამ ოთახში შემოსული არიან ჩვენი სველი წერტილის პატარა ფანჯრიდან. ტელევიზორი არის 2 წაღებული და მუსიკალური ცენტრი. იყო პოლიცია, იყო კრიმინალური ექსპერტიზაც ჩატარდა, ყველაფერი გააკეთეს და აწი ველოდებით გამოძიებას რას დაადასტურებს. მე მოვედი 9 საათზე როგორც მასწავლებელი და შემოვედი, იყო ქაოსი, რომ ბაღიდან ტელევიზორიო, თორე მეტი არაფერი არ ვიცი, მე ვერ გეტყვით ნამდვილად. ამ საფუძვზე საიდან ვერ გეტყვით, ჩემი ოთახი დაკეტილი. სახელმწიფო უნივერსიტეტის აუდიტის სამსახური რამდენიმე პროფესორ მასწავლებლის საქმეს სწავლობს. საქმე ეხება გაფორმებული კონტრაქტების დარღვევას. არსებული ინფორმაციით A კატეგორიის რამდენიმე პედაგოგმა კონტრაქტი დაარღვია და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის გარდა ლექციებს სხვა უმაღლეს სასწავლებლებშიც კითხულობდა. სწორედ ამიტომ უნივერსიტეტი მათგან მოითხოვს უკან დააბრუნონ თანხა, რომელსაც ისინი A კატეგორიაში ყოფნის გამო ანაზღაურების სახით იღებდნენ. მთავარის ინფორმაციით ერთ-ერთი პროფესორი, რომლის საქმესაც აუდიტი სწავლობს, ლექციებს ბიზნესის და ეკონომიკის ფაკულტეტზე კითხულობს, კონტრაქტების დაარღვევას და მიმდინარე დავებს ადასტურებენ, როგორც სტუდენტები და პროფესორ-მასწავლებლები, ასევე სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორის მოადგილე. დაჯარიმებაზე არა. აბა? უბრალოდ თავისუფლება რომ უნდათ და ჯარიმას კი რაღაც სხვა უნივერსიტეტში ჩატარებდა ლექციებს. და თავისუფლებდნენ სამსახურიდან? ზუსტად არ ვიცი. კი, თავისუფლება იყო, მაგრამ ეხლა აღარა თავისუფლება, მხოლოდ ჯარიმის სახით შემოიფარა. როდესაც რექტორი იყო შეხვედრა აკადემიურ პერსონალთან, მე მას დავუსვი კითხვა, რომ არსებობს ესეთი ინფორმაცია, ნუ ასე ჭორის დონეზე და მან საკონსულტაციო პროფესიონალურ დონეზე მიპასუხა, რომ ამ საკითხებს სწავლობს აუდიტი. აუდიტი მიიღებს გადაწყვეტილებას. მე ეს ინფორმაციები სხვა დროსაც წინა წლებშიც მქონდა თავისი ინფორმაციები და შესაბამისად ორიზებას ატარებდნენ შემდეგ მათ მიმართ. რა კომენტარი უნდა გავაკეთო ამაზე? განზრახა არ ღოდნენ თუ კონტრაქტში პირობები ვერ დაიკითხეს უნივერსიტეტის პროფესორებმა, იმიტომ რომ საკითხulis გააზრების უნარი არ აქვს. როგორ ფიქრობთ? აი არ ვიცი. აქ ჯარიმები არ არსებობს. აქ არსებობს კანონიერი მოთხოვნა, რომ ადამიანმა, რომელმაც თავის ხელშეკრულებაზე ხელი რამდენჯერმე მოაწერა და დაარღვია ეს ხელშეკრულება, გარკვეულწილად, ესე იგი ადმინისტრაციასთან
მათგან ყალიბდება თანხის დაბრუნების მოთხოვნა. ნუ აი ის განსხვავება, რომელიც A კატეგორიას B კატეგორიისგან განასხვავებს. ამ წუთში მაგალითად რამდენიმე შემთხვევა მიმდინარეობს უნივერსიტეტში. გამომდინარე იქიდან, რომ ნახე კონფიდენციალობას ვერ დავარღვევთ ამ ადამიანებისა, ვიღაც ეთანხმება და ითხოვს ინდივიდუალურ გრაფიკს აი ამ განსხვავების დაბრუნებისა, ვიღაც არ ეთანხმება. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სოციოლოგიის მიმართულების ხელმძღვანელი სოციალურ და პოლიტიკურ მეცნიერებათა ფაკულტეტზე იაგო კაჭკაჭიშვილი კი ინფორმაციას ავრცელებს, რომ უნივერსიტეტის რექტორს გიორგი შერვაშიძე სადისერტაციო ნაშრომზე პლაგიატი დაუდასტურდა. კაჭკაჭიშვილი Facebook პოსტში წერს, რომ გუშინ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტიდან მიიღო ოფიციალური წერილი, სადაც ნათქვამია, რომ შერვაშიძის დისერტაციაში დადასტურებულია პლაგიატი ნაშრომის 34%-ის მოცულობით. კაჭკაჭიშვილი წერს, რომ შარვაშიძის სადისერტაციო ნაშრომში სრულად მეორდება ბროშურის ძირითადი ტექსტი და გადმოტანილია ის ციტირებისა და ბიბლიოგრაფიაში მითითების გარეშე. გამოვლენილი ვითარება კი შეესაბამება პლაგიატს. გამოვიყენეთ ჩვენს ხელს არსებული პროგრამა, ეს გახლავთ ანტიპლაგიატის პროგრამა Ternitini და ამ პროგრამით შევამოწმეთ ბატონი რექტორის დისერტაცია და პროგრამამ ამოაგდო დასკვნა, დადო, ანუ აჩვენა თანხმედრები. მე გახლით ერთ-ერთი იმადგანი, ვინც ნახა ეს ტექსტები და რაც აი შემიძლია განვაცხადო, გახლავთ ის, რომ ეს თანხმედრა ეხებოდა მხოლოდ საკანონმდებლო დადგენილებას და შესაბამისად ჩვენი გადაწყვეტილებით ეს არ შეიძლებოდა მიჩნეული ყოფილიყო, არ არის ეს პლაგიატი. შინაგან საქმეთა სამინისტრო ახალ სკანდალში ეხება 15 წლის მოზარდის ოჯახი პოლიციას დანაშაულში ამხელს. დაკავებული არასრულწლოვანი პოლიციის მთავარი სამმართველოს შენობაში მთელი ღამის განმავლობაში კანონიერი წარმომადგენლის გარეშე იმყოფებოდა და მის შესახებ ინფორმაცია ოჯახს არ ჰქონდა. არასრულწლოვანის დედა მთავარს უყვება, რომ მას პოლიციიდან გუშინ საღამოს დაუკავშირდნენ და უთხრეს, რომ მისი შვილი მობილური ტელეფონის ქურდობის ბრალდებით წინასწარი დაკავების იზოლატორში იყო მოთავსებული. მოზარდის მშობლები კი მთელი ღამის განმავლობაში მთავარ სამმართველოსთან იმყოფებოდნენ, თუმცა არც მათ და არც ადვოკატს ბავშვის მონახულების უფლება არ მისცეს. დარღვევა ის, რომ არ დამიკავშირდნენ თავიდანვე, როგორც დაკავება მოხდა, მაშინ მე უნდა დავკავშირდებოდნენ, იმიტომ რომ არასრულწლოვანია. როგორც ვიცი, არასრულწლოვანი არ ყოფილა, მაგრამ ნახვით არ მინახია ჯერჯერობით, ახლა შევარ და გავარკვევ რა ხდება. მითხეს, რომ გადმოყვანილია კაბეზეზე და ხვარდილამდე ვერ ნახავთო და დანარჩენი არაფერი არ ვიცი. რის გამო ტელეფონის ქურდობაზე. ჯანდაცვის სამინისტრო ადამიანისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვან პროგრამებს სათანადოდ ვერ ასრულებს და ეს ქრონიკული დაავადებების სამკურნალო მედიკამენტების პროგრამამ დაადასტურა. ზურაბ ჭიაბერაშვილის შეფასებით წამლებზე ხელმისაწვდომობა ქვეყანაში მთავარ გამოწვევად რჩება იმ ფონზე, როცა ბოლო 7 წლის განმავლობაში მედიკამენტების ფასი 60%-ით გაიზარდა. ევროპული საქართველოს ერთ-ერთი ლიდერის თქმით, დღეს ასობით ათასი ადამიანი, ვისაც სჭირდება ქრონიკული დაავადებისთვის სამკურნალო წამლები, პროგრამით ვერ სარგებლობს. ჯანდაცვის სამინისტრომ უნდა გასცეს პასუხი ძალიან მარტივ კითხვაზე, რამ გამოიწვია პროგრამაში ჩართულ პირთა რაოდენობის შემცირება, როდესაც პირიქით საზოგადოების მოლოდინი იყო, რომ ეს პროგრამა კიდევ უფრო მასშტაბური გახდებოდა. აქვე დავამატებ, რომ ისევე როგორც C-ჰეპატიტის პროგრამაში, აქაც ბიუჯეტში იყო გამოყოფილი თანხები, 14 მილიონი იყო ამ მედიკამენტების პროგრამაზე ჩადებული 2019 წლის ბიუჯეტში. ჯერჯერობით ხაზინის ანგარიში დევს 11 თვის ბიუჯეტის შესრულების ანგარიში და იქ ირკვევა, რომ ნოემბრის ჩათვლით 14-დან მხოლოდ 7 მილიონი იყო დახარჯული, ამიტომ მეორე მნიშვნელოვანი კითხვა არის საბოლოო ჯამში როგორ შესრულდა ამ პროგრამის ბიუჯეტი. პროგრამის შედეგების შესწავლამ გამოავლინა ის ფაქტი, რომ ბევრად უფრო ეფექტური იქნება პროგრამის მუშაობა, თუ ჩვენ პროგრამის ინტეგრირებას მოვახდენთ ზოგადად საყოველთაო ხელმისაწვდომობის პროგრამაში 36 დადგენილების ფარგლებში. ანუ როდესაც წლის ბოლოს ბიუჯეტი ჯანდაცვის პროგრამების დაიგეგმა, ქრონიკული მედიკამენტების უზრუნველყოფის პროგრამის ბიუჯეტი უკვე არის ინტეგრირებული საყოველთაო ხელმისაწვდომობის პროგრამის ფარგლებში. ანუ ჩვენ მოლოდინი
ისეთი გვაქვს, რომ იანვრის ბოლოს უკვე ფორმალური პროცედურები ამ მიმართულებით სრულად იქნება დასრულებული და პაციენტებს თებერვალში საშუალება ექნებათ მიმართონ აფთიაქს, რომელიც განისაზღვრება უკვე მიმდინარეობს ამ წუთშიც კონსულტაციები ფარმაცევტულ ინდუსტრიასთან და ჩვენ შევთანხმდებით დაინტერესებული აფთიაქები გამოვლინდება, რომელიც ამ პროგრამაში მიიღებენ მონაწილეობას და პაციენტს გეოგრაფიულად მისთვის ყველაზე ახლო აფთიაქში ექნება შესაძლებლობა მივიდეს და აიღოს მედიკამენტი. სალომე ზურაბიშვილი იერუსალიმში იმყოფება, სადაც შიმონ პერესის მშვიდობის და ინოვაციების ცენტრს ეწვია და თანამედროვე ტექნოლოგიების უახლეს მიღწევებს გაეცნო. ცენტრში, რომლის საქმიანობის ძირითად მიმართულებას ისრაელის ტექნოლოგიური მიღწევების პოპულარიზაცია წარმოადგენს, პრეზიდენტს მასპინძლობა ცენტრის თავმჯდომარემ შიმონ პერესის შვილმა ხემი პერესმა გაუწია. პრეზიდენტის განცხადებით, საქართველოსთვის თანამედროვე ტექნოლოგიების სფეროში ისრაელთან თანამშრომლობა უაღრესად მნიშვნელოვანია. ახალი უპილოტო საფრენი აპარატების დახმარებით ნატოს შეძლებს გააკონტროლოს რუსეთის ტერიტორიაზე მიმდინარე პროცესები. ეს განცხადება ალიანსის გენერალურმა მდივანმა ჟურნალისტებთან საუბრისას გააკეთა. იენს სტოლტენბერგის განცხადებით ახალი ტექნოლოგიის დახმარებით ნატოს საშუალება ექნება გაიგოს რა ხდება საზღვრის მეორე მხარეს, ასევე ნებისმიერ ამინდში იქნება შესაძლებელი რუსეთის ტერიტორიაზე სამხედრო ტექნიკის და წყალქვეშა ნავების გადაადგილების, ასევე ნაღმების ან ასაფეთქებელი მოწყობილობის დამონტაჟების შესახებ ინფორმაციის მიღება, რაც მკვეთრად შეამცირებს რუსეთის მხრიდან მეზობელ ქვეყნებზე აგრესიის საფრთხეს. ნატოს მონაცემებით ახალ უპილოტო საფრენ-აპარატს შეეძლება 16,000 კილომეტრი 18,000 მეტრის სიმაღლეზე 30 საათის განმავლობაში დამუხტვის გარეშე იფრინოს. შვეიცარიის ქალაქ დავოსში ეკონომიკური ფორუმი იწყება. ყოველწლიურ შეხვედრებში მსოფლიო ლიდერები, ბიზნესმენები, მეცნიერები და სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები მონაწილეობენ. 2020 წლის ფორუმის მთავარი თემა და განხილვის საგანი ერთობლივი და მდგრადი მშვიდობა, კლიმატური ცვლილებები, ბიომრავალფეროვნების დაცვა და ტექნოლოგიური ომების თავიდან აცილება იქნება. ღონისძიებაში შეერთებული შტატების პრეზიდენტი დონალდ ტრამპი მონაწილეობს. ფორუმი დასრულდება 24 იანვარს და მას ქართული დელეგაცია პრემიერის ხელმძღვანელობით დაესწრება. ირანის $3 მილიონ გადაიხდის დონალდ ტრამპის მკვლელობისთვის. ეს განცხადებები ირანის პარლამენტის წევრებმა გააკეთეს. სააგენტო როიტერის ინფორმაციით, ამერიკის პრეზიდენტს ასევე გარდაცვლილი გენერლის ყასემ სოლეიმანის შემცვლელიც ემუქრება. ისმაილ ყაანის განცხადებით, ირანის მიერ ამერიკის შეერთებულ შტატებზე შურისძიება ან დონალდ ტრამპის ლიკვიდაცია. ეს დაკარგული სამართლიანობის აღდგენა იქნება. პრინცი ჰარი და მისი მეუღლე მეგან მარკლი საცხოვრებლად კანადაში გადადიან. რამდენიმე კვირის წინ წყვილმა სამეფო სტატუსის გამოყენებაზე უარი თქვა და ახალი ცხოვრების დაწყება გადაწყვიტა. დედოფალ ელისაბედთან და ბუკინგემის სასახლის სხვა წარმომადგენლებთან კონსულტაციების შემდეგ წყვილმა ახალი ცხოვრების სამეფო ოჯახისგან დამოუკიდებლად დაწყების ნებართვა მიიღო. ამ გადაწყვეტილებით წყვილის სამეფო სტატუსით და ფინანსებით ვეღარ ისარგებლებს, ასევე პრინც ჰარის და პრინცესა მეგანს ყველა სამეფო წოდება უკვე ჩამოერთვა. ჰაცუბაშოს მეათე საშეჯიბრო დღე ლევან გორგაძემ იგივე ტოჩინოშინმა მნიშვნელოვანი გამარჯვებით დაიწყო. ქართველი სუმოისტის ეკივაკე ასანოიამას შეხვდა და უხერხული მეტოქე შიტა ტენაგეს ილეთი დაამარცხა. ამ გამარჯვების შემდეგ ტოჩინოშინს ტურნირზე ბალანსი 5-5-ზე გაუხდა. ეს ტოჩინოშინის ზედიზედ მეორე მოგებაა ბაშოზე. ტოჩინოშინის მომდევნო მეტოქე მეოთხე მაეგაშირა ოკინოუმი იქნება, ვისთანაც ურთიერთშეხვედრების დადებითი ბალანსი 8-5-ზე აქვს. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი პირდაპირ ეთერში 9 საათზე დაბრუნდება. ნახვამდის.